გამარჯობა. დიახ, ბერიძის მშობელი. გაბიგე რომ დამიბარეთ და რა ხდება? მათემატიკაში არის უზარმაზესი. აი, ვერაფერს იგებს. რა, მას მათემატიკა მეც არ მესმოდა, მაგრამ არა უშავს, გამომადგა რამეში? ფიზიკის და გეოგრაფიის მასწავლებელი ერთად გამოიჭირა და ფოტო გადაუღო. მოვკლავ სახლში მოვიდეს, როგორ არ მითხრა ფიზიკის და გეოგრაფიის მასწავლებელი ერთმანეთს თუ ხვდებოდა. გასავრცელებელი იყო ალბათ ფოტო. მთელი კლასი ატეხა იმისთვის, რომ შატალოზე წასულიყვნენ. დაგეგმა? ყოჩაღ. აბა სხვები ვიდნენ? კიდე კაი იმ კლას იმ ბავშვებს არ ყავს კლასში, რომლებიც რჩებიან. და კიდე კაი შატალოზე წავიდა. ან თქვენ შვილს დღეს რა ეცვა ნახეთ? საერთოდ? ეგ ლუქი ერთად შევარჩიეთ, რამე არ თქვათ. თუ მორჩა დიალოგი, მაშინ წავალ, იმიტომ რომ PUBG-ზე მაქვს მოწვევა და იწყება თამაში..